საქორწინო კონტრაქტის ავტორი. კონტრაქტში ყველაფერი შეგვიძლია ჩავწეროთ. აეკრძალოს ხრინვა. საქორწინო კონტრაქტებში ორივე ფეხსაცმელი არის მარჯვნივ. ვაიმე როგორ მიყვარხა? ასაკში შეხვობას ვერ გზნობ პრინციპში. სხვათა შორის პირველი პაემანი მქონდა. იმიტომ რომ მისთვის იდეალური ქალი ვარ. ოო, ხელი როგორ მთხოვა. ვიპოვე ადამიანი, რომელსაც ვეძებ. ვერ ხედავ ნამდვილს. 4 შაბათს. ჩემი ცოლის დაქალების დასრულებისთანავე.